ლაფანყურის ტრაგედიის გამოსაძიებლად საპარლამენტო კომისია აღარ შეიქმნება. ამის შესახებ განცხადება სახალხო დამცველის მოსმენის შემდეგ უმრავლესობის ლიდერებმა გააკეთეს. რატომ მიიჩნევს, რომ მიუხედავად საკითხის აქტუალობისა, ლაფანყურთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა მიზანშეწონილი არ არის და დაუშვებს თუ არა ხელისუფლება ახალაებისთვის სასჯელის შემსუბუქებას. თავარ კითხვას მანანა კობახიძე გადაცემის მეორე ნაწილში უპასუხებს. მანამდე რას ფიქრობს ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებზე, რა არ მოსწონს ხელისუფლების გადაწყვეტილებებში და მიიღებს თუ არა მონაწილეობას საპრეზიდენტო არჩევნებში. ნინო ბურჯანიძე გადაცემაში მთავარი კითხვა. ნინო ბურჯანიძე უპასუხებს გადაცემის პირველ ნაწილში მთავარ კითხვას. საღამოშვიდობისა ქალბატონი. საღამოშვიდობისა. დავიწყებ ყველაზე აქტუალური თემით, ეს არის დათა ახალაიას სახელით გამოქვეყნებული წერილი და ეს არის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ნაციონალურ მოძრაობაში. თქვენ კარგად იცნობთ ამ გუნდს, თქვენი აზრით რა ხდება, რა ვითარება ახლა შექმნილი ამ ეტაპზე მთავარ ოპოზიციურ გუნდში, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ მოგწონთ, რომ მათ დღეს უწოდებენ ოპოზიციას? იცით რა შეასაქმე აქ ჩემს მოწონება არ მოწონებაზე ნამდვილად არ არის საქმე. საქმე იმაშია, რომ ოპოზიციად წოდების უფლება აქვს პოლიტიკურ ძალას, რომელიც მოქმედებს ან მოქმედებდა პოლიტიკური მეთოდებით და არა ისეთ ძალას, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობა, რომლის ქმედებებსაც წლების განმავლობაში საერთო არაფერი ქონდა საერთოდ პოლიტიკასთან თუ გარეგნულ იმიჯს და ფასაც არ ჩავთვლით. ეხლა რაც შეეხება რამდენად კარგად ვიცნობ მე ამ გუნდს. ჯერ ერთი მე უკვე ძალიან დიდი ხანია მათთან, ასე ვთქვათ, მათი შიდა სამზარეულო ჩემთვის უცნობია და თუმცა შემიძლია ვთქვა, ადრეც ჩემთვის მაინცა და მაინც ეს შიდა სამზარეულო საბედნიეროდ არ იყო, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი, მით უფრო, ასე ვთქვათ, დათა ახალაიას და მათი მსგავსი ადამიანების მონაწილეობით, მაგრამ ერთი რამ არის ფაქტი, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ბუნებრივია მიმდინარეობს ბრძოლა გადარჩენისათვის, მიმდინარეობს ბრძოლა იმისათვის, რომ მოახერხონ ნაციონალური მოძრაობისათვის ეხლა უკვე მიუღებელი სახეების ჩამოცილება, მოახერხონ ნაციონალური მოძრაობის გაწმენდა და გარეცხვა და სახეშეცვლილი სახით ნაციონალური მოძრაობის საზოგადოებისთვის თავს მოხვევა. ეს როგორც ჩანს კარგად დაინახა მათ შორის ახალაიამაც, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ერთადერთი ადამიანი, ვინც ნაციონალური მოძრაობიდან დაისაჯა, ეს არის ახალაია და ისიც თავისინებით, უпростоრად ის ჯერ არც დასჯილა, ნაწილობრივ არის, ვთქვათ, დასჯილი, თავისუფლება ჰკვეთილი და ისიც თავისი ფეხით მივიდა ციხეში. ერთი რამ შემიძლია გითხრათ. სამართლიანობა აღდგება მას შემდეგ და ძალიან ბევრ რამეს ნათელი მოეფინება მას შემდეგ, რაც არა მარტო დათა ახალაია იჯდება თუ ბაჩუ ახალაია განსასჯელის სკამზე, არამედ მის გვერდით იქნებიან ვანო მერაბიშვილი, ზურაბ ადეიშვილი, იგივე მიხეილ სააკაშვილი, იგივე გიგა ბოკერია, ის ადამიანები, ვინც იღებდნენ გადაწყვეტილებას და ვის გადაწყვეტილებასაც ხშირ შემთხვევაში აღასრულებდნენ ახალაიები. ახალაიები არ იყვნენ გადაწყვეტილების მიმღებნი, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ისინი იყვნენ იმ დავალებების შემსრულებლები, რომლებსაც იღებდა ხელისუფლების უმაღლესი პირები და რომლებმაც მაღალი თანამდებობები ქალბატონი. რა თქმა უნდა, მაგრამ პოლიტიკას არ განსაზღვრავდნენ ახალაიები, ხა ეს 2x2-4-ია, პოლიტიკას განსაზღვრავდა პრეზიდენტი, განსაზღვრავდა უშიშროების საბჭოს მდივანი, განსაზღვრავდა შინაგან საქმეთა მინისტრი, გენერალური პროკურორი და ასე შემდეგ. ანუ თქვენ შეგიძლიათ დაეთანხმოთ ამ განცხადებაში გამოთქმულ მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ვანო მერაბიშვილი ყველაფერს აკეთებდა, იმიტომ რომ დანაშაულები ყოფილიყო ასოცირებული და დაკავშირებული ახალაიების სახელთან. იცით რა, ეხლა მე ნამდვილად არა ვარ განწყობილი, რომ ახალაიას განცხადებების დეტალების განხილვა დავიწყო. ერთი რამ ფაქტია და ეს ეხლა მეტნაკლებად ყველა ხელისუფლებაში ხდება, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები ერთმანეთს ებრძვიან. ეს მით უფრო ისეთი ტიპის ხელისუფლებისათვის, როგორც ნაციონალური მოძრაობა, აბსოლუტურად დამახასიათებელი შეიძლება იყოს. ერთია ფაქტი, რაც მეც ახან მოგახსენეთ. ვანო მერაბიშვილის მხრიდანაც იყო გადადგმული უამრავი ნაბიჯი, რომელიც არის დანაშაულის
ასე ვთქვათ, ნიშნების შემცველი და რომელიც არის დანაშაული. ასევე იყო, ვთქვათ, დანაშაული არაერთი ჩადენილი ზურაბადეიშვილის და სხვების მიერ და იმისათვის, რომ სურათი საზოგადოებისთვის ნათელი იყოს, უნდა ჩატარდეს ფართომასშტაბიანი გამოძიება ყველა იმ დანაშაულებრივ ქმედებებთან დაკავშირებით, რომელსაც ადგილი ჰქონდა ბოლო წლების განმავლობაში. ასეთ შემთხვევაში გასაგები გახდება мотиваციაც, ვინ რატომ მოქმედებდა, ვინ იყო მთავარი და ვინ იყო შემსრულებელი და რაც მთავარია, აღდგება სამართლიანობა და რაც კიდევ უფრო მთავარია, ყველა შემდგომ ხელისუფალს ეცოდინება, რომ არასოდეს აღარ უნდა გადააბიჯოს კანონს, არასოდეს აღარ უნდა ჩაიდინოს უკანონობა და არ უნდა შელახოს ადამიანის უფლებები, წინააღმდეგ შემთხვევაში მას არ ასწდება კანონიერი სასჯელი და დანაშაულისათვის პასუხისმგებლობა. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ქვეყანაში ქმნის საერთოდ დემოკრატიულობის გარემოს, რაც ქვეყანაში ქმნის იმის გარანტიას, რომ ადამიანები დაცულნი იქნებიან და ქვეყანა ნორმალურად განვითარდება. ეს იყო მოთხოვნა, რაც ხალხმა 1 ოქტომბერს წამოაყენა და რისთვისაც ხმამის საქართველოს ოცნებას და მე ეხლა ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მაინტერესებს, თქვათ, ქართული ოცნების ნაბიჯები და ქმედებები, ვიდრე ახლა ეს განცხადებები, იმიტომ რომ ჩემთვის მიუღებელია ის, რაც დღეს ხდება და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ თავი და თავი იმაში, რასაც დღეს ნაციონალური მოძრაობა ბედავს და რასაც ჩვენ ვხედავთ 19 აპრილის აქციის დაანონსების ჩათვლით, არის სწორედ იმ ნახევარ ნაბიჯებში და გაუბედავ ნაბიჯებში, რომელიც სამწუხაროდ 6 თვის განმავლობაში დაგვანახა ჩვენ ქართულმა ოცნებამ. დაუბრუნდებით ამ თემას, კიდევ ერთი კითხვა ნაციონალურ მოძრაობასთან და ასევე ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით. ის რაც ხდება ახლა, თუ კი ეს არის ნამდვილად დათანხმდა ეს წერილი და თუ კი დადასტურდა ის, რაც ამ წერილშია ნათქვამი, პოლიტიკური თვალსაზრისით რომ შევხედოთ და არასამართლიანობის აღდგენის, რაზეც თქვენ წეღანი საუბრეთ, დღეს ვის უფრო მეტად აძლევს ხელს ის თუ ახალაიები იქნებიან გამიჯნულნი ნაციონალური მოძრაობისგან, ნაციონალურ მოძრაობას თუ ქართულ ოცნებას, როგორ ფიქრობთ, რადგან თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს განთავისუფლდეს ვიღაცეებისგან. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს პირიქით ნაციონალური მოძრაობის ინტერესებშია და არ არის ისე საქმე, რომ იშლება ნაციონალური მოძრაობა და ეს არის მათთვის საზიანო? ნუ არსებობის უფლება ამ ვერსიასაც აქვს, მით უფრო რომ ნაციონალურ მოძრაობას ძალიან უყვარს ხოლმე გადაფარვა მისთვის ძალიან მტკივნეული თემების და ყველაზე მტკივნეული თემა ნაციონალური მოძრაობისათვის არის სწორედ ომის თემა, რომელზეც ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში როგორც იქნა ახალმა ხელისუფლებამაც დაიწყო საუბარი. ომი არის ის საკითხი, რომელიც მიხეილ სააკაშვილს აწუხებს გაცილებით უფრო მეტად, ვიდრე გნებავთ ლაფანყური, გნებავთ ციხის კადრები, გნებავთ ნებისმიერი სხვა რამ, იმიტომ რომ სწორედ ომის გამოძიება არის სააკაშვილის თავზე დამოკლეს მახვილი, რომელიც მისთვის ძალიან საშიშია. განაცხადეთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობაო ვერ გაბედავდა ისეთი ნაბიჯების გადადგმას, როგორც დგავს, რომ იყოს უფრო ეფექტური ხელისუფლების ქმედებები. როგორ უნდა იყოს ეფექტური? რა არ მოგწონთ ხელისუფლების ნახევარ ნაბიჯებში, როგორც თქვენ უწოდებთ? პრობლემა არის ის, რომ სამწუხაროდ ხელისუფლებამ ვერ შეძლო რეალურად მართლაც იყოს წარმართველი ძალა ქვეყანაში, იმიტომ რომ ქვეყნის როგორც საშინაო, ასევე საგარეო დღის წესრიგს ადგენს ჯერჯერობით კიდევ ნაციონალური მოძრაობა. თუ თქვენ შეხედავთ თუნდაც ბოლო პერიოდის სიახლეებს, ნახავთ, რომ სიახლე მოდის ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ან ინფორმაცია, ან ბრალდება, ან განცხადება, ან რაიმე ნაბიჯი და ხელისუფლება, ანუ ახალი ხელისუფლება რეაგირებას აკეთებს ამ ნაბიჯებზე. ანუ დღის წესრიგს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებისა, თუ საერთოდ შეიძლება ამას პოლიტიკური პროცესები დაერქვას, ადგენს სწორედ ნაციონალური მოძრაობა. გაუბედავი ნაბიჯები დაიწყო ჯერ კიდევ 1 ოქტომბრიდან, მე ეს არაერთგზის მithქვამს, როდესაც ქართული ოცნება დათანხმდა ნაციონალური მოძრაობისათვის პარლამენტში 40% ადგილების მინიჭებას, მაშინ როდესაც ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცოდით, რომ ნაციონალურ მოძრაობას 40% ამ არჩევნებში არ მიუღია. გაუბედავი ნაბიჯები გადაიდგა მაშინ, როდესაც პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, კოაბიტაციას დათანხმდა ახალი ხელისუფლება, იმიტომ რომ არ შეიძლება კოაბიტაცია იმ ადამიანებთან, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობაში არიან. აი ნახეთ, თუნდაც ახლა ერთი წამით დაუბრუნდები კვლავ ახალაიას წერილს. თავისთავად ის ფაქტი, შესაძლებლობაც კი რაც ამ წერილშია მოყვანილი, როდესაც ერთი ძალიან მაღალი რანგის შინოსანი, შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრზე ლაპარაკობს, რომ მას შეეძლო
და ნამდვილად შეეძლო მოეწყო ლაფანყურის ოპერაცია, გაეწირა საკუთარი ხალხი, დარტყმის ქვეშ დაეყენებინა უდანაშაულო თუ დამნაშავე, არ ვიცი ხა ამას გამოძიება დაადგენს ადამიანები პოლიტიკური მოტივაციისათვის უკვე ეს ლაპარაკობს იმაზე, რომ ეს არის დანაშაულებრივი ორგანიზაცია და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს მსგავსი, რომელსაც გამოძიება უდაოდ სჭირდება. არ შეიძლება ასეთ ძალასთან კოაბიტაცია, არ შეიძლება ასეთ ძალასთან თანამშრომლობა და ქართულ ოცნებას ენერგია სააკაშვილისა და მისი გარემოცვისათვის კითხვებზე პასუხების ან პრეტენზიებზე პასუხების გაცემაში კი არ უნდა დაეხარჯა. უპირველეს ყოვლისა ენერგია, დრო და თუნდაც რესურსი უნდა დაეხარჯა იმისათვის, რომ დასავლეთში აეხსნა დასავლეთის წარმომადგენლებისათვის, რას წარმოადგენს სინამდვილეში ნაციონალური მოძრაობა, რომ არ შეიძლება ამ ძალასთან გვიან ხომ არ იყო ხალბატონო არჩევნების შემდეგ ასეთი ახსნა-განმარტებითი სამუშაოების ჩატარება? გვიან არ იყო არჩევნებამდე. რადგან თავიდანვე იყო კოაბიტაცია დასავლეთის მოთხოვნა. მე რა, დასავლეთს უნდა აუხსნა, რომ კოაბიტაცია დამნაშავესთან არ შეიძლება. დასავლეთი თავად არ თანამშრომლობს იმ ძალებთან და იმ ორგანიზაციებთან, რომელსაც ის მიიჩნევს დანაშაულებრივ ორგანიზაციად. თუმცა დანაშაულები ჯერ არ არის დამტკიცებული. საკმარისზე მეტი დევს ზედაპირზე იმისათვის, რომ პოლიტიკურად განაცხადო თანამშრომლობაზე უარი, თუნდაც მანამ სანამ გამოძიება არ ჩატარდება. უკაცრავად, იცით რა, ან 198 პოლიტპატიმარი არ უნდა ეღიარებინა პარლამენტს, ან თუ 198 პოლიტპატიმარი ვაღიარეთ და სწორად მოიქცა პარლამენტი, როცა აღიარა და გაანთავისუფლა ეს ადამიანები, მაშინ კოაბიტაცია იმ ძალასთან, იმ სასამართლოს თავმჯდომარესთან და იმ პრეზიდენტთან, რომელსაც ყავდა ქვეყანაში 198 პოლიტიკური ნიშნით დევნილი ადამიანი, ამათთან კოაბიტაცია უბრალოდ დანაშაულია. ეს აზარალებს ქვეყანას. ამ კოაბიტაციის პერიოდში რეალურად ხელისუფლება ვეღარ იცლის კონკრეტული საქმეების გასაკეთებლად. ვეღარ იცლის იმისათვის, რომ დასავლეთში ეფექტურად იმუშაოს, ვეღარ იცლის იმისათვის, რომ გაბედული ნაბიჯები და გაბედული წინადადებები შემოგთავაზოს აფხაზეთთან და ოსეთთან დაკავშირებით, ვერ ბედავს იმას, რომ ღია დიალოგი დაიწყოს და ფართომასშტაბიანი დიალოგი დაიწყოს რუსეთთან, ვერ ახერხებს იმას, რომ ძალიან სერიოზული დაპირებები, რომელიც გაცემული იქნა თუნდაც ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მოაგვაროს და ადამიანებს რეალურად ამოსუნთქვის საშუალება მისცეს. მე ძალიან სკეპტიკურად ავარ კვლევების მიმართ განწყობილი, მაგრამ ნახევარიც რომ მართალი იყოს იმ ციფრებისა, რომელიც გამოქვეყნდა გუშინ, როდესაც მოსახლეობის 80%-ზე მეტი ამბობს, რომ 6 თვის განმავლობაში მათი ოჯახებისათვის სასიკეთოდ არაფერი შეცვლილა, ეს უნდა იყოს ძალიან საგანგაშო გზავნილი ქართული ოცნებისათვის და მე ვფიქრობ, რომ დღეს ქართული ოცნება ახალაიას განცხადებებზე კი არ უნდა ესე ვთქვათ იმტრევდეს თავს, არამედ საგანგებო ჯგუფები უნდა მუშაობდეს იმისათვის, რომ ანალიზი გაკეთდეს, რატომ მოხდა, რომ 6 თვის განმავლობაში მოსახლეობის 80% თვლის, რომ მათი ოჯახებისათვის არაფერი უკეთესობისაკენ არ შეცვლილა. და ეს არის ის 80%, რომლის ძალიან დიდი ნაწილი თქვენ გახსოვთ, რომ 2/3 ჩვენი მოსახლეობის ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სიღარიბის ზღვარს მიღმა მცხოვრები ადამიანებისათვის 6 თვის განმავლობაში მცირედათაც კი არ გაუმჯობესებულა მდგომარეობა. რა შეიძლება გაკეთებულიყო ხალბატონო, რადგან 6 თვე პრინციპში ამ თვალსაზრისით არც ისე დიდი ვადაა, როგორც ხელისუფლება ამბობს. და იყო მაგალითად დასამტკიცებელი ბიუჯეტი, იყო რეალიზაცია საჭირო იმ პროგრამების, რომლებიც მათ ჰქონდათ, თუნდაც სოციალური პროგრამების. მართლა მიგაჩნიათ, რომ რეალისტური იყო 6 თვეში ოჯახებს ეგრძნოთ თავიანთ თავზე გაუმჯობესება. მე გეთანხმებით იმაში, რომ 6 თვე რა თქმა უნდა საკმარისი ვადა არ არის იმისათვის, რომ ეხლა ქვეყანა აყვავდეს, ეკონომიკური გარღვევა მოხდეს და ასე შემდეგ. თუმცა ამაზე ალბათ ქართულ ოცნებას უნდა ეფიქრა არჩევნების წინა პერიოდში, როდესაც ამბობდნენ, რომ ხელისუფლებაში მოსვლის მეორე დღესვე განახევრდებოდა ტარიფები გაზზე, დენზე, პრაქტიკულად განათლება, ჯანდაცვა უფასო იქნებოდა და ასე შემდეგ. ხა მცირე ასე ვთქვათ უტრირებას ვახდენ, გამარტივებას, ვითარების. ანუ დანაპირები იყო ძალიან დიდი გაცემული. მე სიმართლე გითხრათ, თავიდანვე სკეპტიკურად ვუყურებდი ესეთი ფართო დანაპირებების გაცემას, მაგრამ ეს დანაპირებები გაცემული იყო. რა თქმა უნდა, ყველაფერი ვერ გაკეთდებოდა 6 თვის განმავლობაში, მაგრამ უმთავრესი მაინც შეიძლება გაკეთებულიყო, თუნდაც სამართლიანობის აღდგენა დაწყებულიყო, რაც ხალხისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა და ასევე შეიძლებოდა, აი ერთმანეთს მოგიყვანთ. არ არის თქვენი აზრით. არა, მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში კუსნაბიჯებით მიდის ეს ყველაფერი და ეფექტური არ არის. თუნდაც იცით, თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ არის უამრავი ადამიანი, რომლებსაც აქვს ბანკებში ვალი, ეგრეთ წოდებული იპოთეკარები, რომელთაც პრაქტიკულად ეხლა ძალიან დიდი რაოდენობით ბინები დაყრიან. ამ ადამიანების მთავარი მოთხოვნა არის ის კი არა, რომ მათ ეს ვალი ეპატიოთ, არამედ ის, რომ მათ ეს ვალი გადაუვადდეთ, ან უფრო ნაკლებ
20%-იანი სესხი მისცენ. ნუ თუ არ შეიძლება ამის მოგვარება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის მოგვარება ნამდვილად შესაძლებელია. ისე რომ საბანკო სექტორი არ დაზიანდეს, ქალბატონინო. იცით რა, შეიძლება გარკვეული მცირე ზიანი საბანკო სექტორმა მიიღოს, მაგრამ საბანკო სექტორმა ევროპა ჩამოინგრა უკაცრავად მე ვამბობ გარკვეული მცირე ზიანი. მე არ ვლაპარაკობ ჩამონგრევაზე, ჩამონგრევა იქნება იმ შემთხვევაში ამ ადამიანებს მთლიანად რომ ეპატიოთ ვალი და საერთოდ სესხები გაუქმდეს და აღარ არსებობდეს და ბანკი ვინმეს რამეს ჩუქნიდეს. მაგრამ 12 და 18 და 24%-იანი კრედიტი არსად არ არის დედამიწის ზურგზე საქართველოს გარდა. და ნამდვილად არის შესაძლებელი ის, რომ ცივილიზებული პროცენტები დაწესდეს ადამიანებისათვის, არ იხრჩობოდნენ ადამიანები კრედიტებში და ვალებში, მით უმეტეს რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ვალების, ამ კრედიტების აბსოლუტური უმრავლესობა ადამიანებმა თავის დროზე აიღეს სწორედ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკის გამო, როდესაც პირობითი მჟავრისათვის გადასახდელი თანხა იყო და ადამიანები მართლაც უკანასკნელს დებდნენ ბანკში რომ თავისი ოჯახის წევრები ციხეში არ გაეშვათ იმ ციხეებში რომელშიც იცოდნენ რა ხდებოდნენ არ შეიძლება ამ ადამიანებს შეღავათი მიეცეთ მე დარწმუნებული ვარ რომ გონივრული პოლიტიკის საბანკო პოლიტიკის შედეგად ისე რომ არ ჩამოიქცეს საბანკო სისტემა იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა მიუღებელი იქნება ქვეყნისათვის და ძალიან მძიმედ დაარტყამს ქვეყანას მე დარწმუნებული ვარ რომ ყოველგვარი საბანკო სისტემის ჩამონგრევის გარეშე შეიძლება გარკვეული შეღავათების დაწესება საინტერესო აუცილებლად დაველაპარაკები ეკონომისტებს როცა ეთერში მეყოლება იყო თუ არა თუნდაც თეორიულად შესაძლებელი. ქალბატონო, არ მინდა გამომრჩეს თქვენი საყვედურის პირველი ნაწილი. თქვენ თქვით, რომ არ უნდა დაეშვა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში არც 40%-ით ქართულ ოცნებასო. როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა გაეკეთებინა ეს კოალიციას? ამის შესახებ უნდა დაეცვა. ამ თავარ კითხვას უპასუხოთ, თუ შეიძლება სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. ნინო ბურჯანიძე პასუხობს მთავარ კითხვას. ქალბატონო, საყვედური თქვენი პირველი ნაწილი საყვედურიც მდგომარეობდა იმაში, რომ არ უნდა შეეშვათ ნაციონალური მოძრაობა 40%-ითაცო. როგორ მოკლედ გამეცით პასუხი, ხმები უნდა დაეცვათო. როგორ უნდა დაეცვათ, ან როგორ უნდა მოეხერხებინათ ეს ისე, რომ ამაზე არ ყოფილიყო მძაფრი საერთაშორისო რეაქცია, მით უმეტეს თქვენ ძალიან კარგად იცით, როგორი მხარდაჭერა აქვს გარკვეულ დასავლურ წრეებში დღესაც ნაციონალურ მოძრაობას, მით უმეტეს რომ არჩევნების შედეგიც პლუსში მათ ჩაეთვალათ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ქართული ოცნების ცალკეულმა ლიდერებმა იძახეს რომ არჩევნები ჩატარდა დემოკრატიულად, რომ ეს იყო დემოკრატიული გადაცემა ხელისუფლების. რომელ დემოკრატიულობაზე ვლაპარაკობთ? ჯერ ერთი არჩევნები არ არის მხოლოდ არჩევნების დღე. და თუნდაც ახლა ქალბატონი მან შემოვა ეთერში ჩემ შემდეგ და დაადასტურებს ის რომ საოცარი ზეწოლა იყო, საოცარი შანტაჟი იყო არჩევნების წინა პერიოდში, იყო ფიზიკური შეხლა შემოხლა დეპუტატობის კანდიდატებს შორის, ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის. ეს რა არის? ნორმალური და დემოკრატიული არჩევნებია? და იცით რაშია საქმე? მწვავე რეაქცია იქნებოდა დასავლეთს ექნებოდა მწვავე რეაქცია, მაგრამ ეს მწვავე რეაქცია გაქარწყლდებოდა, როდესაც მოახერხებდით და დავდებდით გაყალბებული ბიულეტენების, ასე ვთქვათ, გადაკეთებული ხმების, დატერორებული ადამიანების კონკრეტულ ფაქტებს, ის რაც ხაშურში მოხდა, როდესაც სპეცნაზი მიაცილებს ადამიანს და კადრებზე ნათლად ჩანს, რომ ადამიანს ბიულეტენებით სავსე ტომარა მიაქვს. ამაზე რომელი დასავლელი გაბედავდა ხმის ამოღებას. მსგავსის გაკეთების მცდელობა იყო ძალიან ბევრ რაიონში. უბრალოდ იმან რომ ხალხი გამოვიდა მართლაც ქუძე კაცი საქართველოში, რასაც ქვია ნაციონალურ მოძრაობას აღარ მისცა ამისი შესაძლებლობა. მე პირველსავე დღეს, სხვათა შორის იგივე ქალბატონ ანასაც ვესაუბრე და ვუთხარი რომ ყველაზე დიდი შეცდომა იქნება თუ ჩვენ ეხლა არ ავტეხავთ ამბავს, ჩვენ მე ესე ვთვლიდი, იმიტომ არ აქვს მნიშვნელობა მე ქართულ ოცნებაში ვარ თუ არა, ვიყავით ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგი და მხარს უჭერდი და ვუჭერ დღესაც ქართულ ოცნებას. ჩვენ უნდა ავტეხოთ ეხლავე განგაში იმასთან დაკავშირებით, რომ არანაირი თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები საქართველოში არ ჩატარებულა. ქართული ოცნება წამოეგო ნაციონალური მოძრაობის ანკეს მაშინაც, როდესაც აი ეს ესეთი თით რაღაცა თეატრალიზებული ვითომ ხელისუფლების გადაცემა იყო სამინისტროებში, მისვლა, გადაბარება და ასე შემდეგ. სად გინახავთ, რომელ ქვეყანაში? ეხლა გამოცდილი ჟურნალისტი ხარ, ბევრ ქვეყანაში ყოფილიყარ. გინახავს სადმე ოლანდი რომ მივიდა, ასე ვთქვათ, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. ვინმე ნახა საფრანგეთის ტელევიზიაში, როგორ გადასცემს შინაგან საქმეთა სამინისტროში ან იუსტიციის თუმცა ეს იყო პირველი პრეცედენტი, როდესაც არჩევნები არ იყო პირველი პრეცედენტი, ეს საქმეც მაგაშია. ეს არ იყო დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნები.
მოწონები და ნაციონალურმა მოძრაობამ მოახვია თავს ქართულ ოცნებას ის სცენარი, რომელიც ნაციონალური მოძრაობისათვის იყო მისაღები და ისევე როგორც 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების გამოცხადებამ დემოკრატიისაკენ წინ გადადგმულ ნაბიჯად გარეცხა მიხეილ სააკაშვილი 2008 წლის ომის შემდეგ სამწუხაროდ თავის დაუნებურად ამის სურვილი მე დარწმუნებული ვარ რომ ნამდვილად არ ქონდა ქართულ ოცნებას მაგრამ ამ კოჰაბიტაციით, ამ ხელისუფლების ვითომ გადაცემით, ვითომ დემოკრატიული არჩევნების ჩატარებით ნაციონალურმა მოძრაობამ ჩამოირეცხა უზარმაზარი სირცხული, რაც მას ჰქონდა, თუნდაც 26 მაისის სახით, თუნდაც ციხის კადრების სახით, თუნდაც 26 მაისის ციხის კადრები კიდევ წინ არის ქალბატონინო სწორი გამოძიების შემთხვევაში, მაგრამ ერთპარტიული პარლამენტი უნდა მიგვეღო პრაქტიკულად ეს უკეთესი. არა, რატო ნაციონალურმა მოძრაობამ დაახლოებით 20% მიიღო და ყოფილიყო ის რაც იყო. სხვათა შორის მე ერთ რამესაც ვიტყვი. გარკვეულად ვთვლი რომ შეცდომა იყო ის მე ესე მიმაჩნია, მაშინაც ესე ვთვლიდი და ეხლა შემიძლია ხმამაღლა ვთქვა, რომ მიეღო ქართულ ოცნებას ის წინადადება, რომელსაც ჩვენ სახალხო კრება და დემოკრატიული მოძრაობა ვთავაზობდით ერთიანი ფრონტის ჩამოყალიბების თაობაზე, ან თუნდაც იმის თაობაზე, რომ ორი ფრონტით გვებრძოლა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ქართულ ოცნებას და სახალხო კრებას, დღეს არ იქნებოდა ის პრობლემა, რაც პრობლემაც დგას ნაციონალური მოძრაობის ძირითადი ოპოზიციური ძალის სახით, დღეს იქნებოდა სრულიად სხვა რეალობა საქართველოს პარლამენტში და გაცილებით უფრო მარტივი იქნებოდა ქართული ოცნებისათვის იმ ძალიან მძიმე, რა თქმა უნდა, მძიმე ამოცანების შესრულება, რაც მის წინაშე დგას. მე ნამდვილად არ ვაიოლებ იმ პრობლემებს, რაც ქართული ოცნების წინაშე დგას, უმძიმეს ვითარებაში მიიღეს მათ ქვეყანაში ხელისუფლება, მაგრამ სწორედ ამიტომ ნახევარი ნაბიჯები უფრო დააზარალებს საერთო საქმეს და მე როგორც გულშემატკივარი, როგორც ადამიანი, რომელიც სანამ ნაციონალური მოძრაობის ერთი დამნაშავე წარმომადგენელიც კი იქნება ხელისუფლებაში, მე და ჩემი თანამებრძოლები ვრჩებით ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციად და ქართული ოცნების გულშემატკივრად, მე როგორც გულშემატკივარი ქართული ოცნების ძალიან ვწუხვარ და მინდა მათ საგანგაშოდ ვუთხრა მართლაც რომ ნახევარი ნაბიჯებით არ გამოვა ნაციონალების წინააღმდეგ ბრძოლა. ეს არ არის ის ძალა, რომელთანაც შეიძლება, ესე ვთქვათ, ტკბილი სიტყვით ცივილიზებული, სუპერცივილიზებული, არაცივილიზებულ მეთოდებს მე არ მოუწოდებ, მაგრამ სუპერცივილიზებული მეთოდებით და სუპერდემოკრატიული მეთოდებით ნაციონალურ მოძრაობასთან მოქმედება ნამდვილად შეუძლებელია. დასავლეთის ქვეყნებშიც დემოკრატიას ჰქონდა თავისი განვითარების ეტაპები. იყო დემოკრატიული, ესე ვთქვათ, განვითარება, როდესაც უფრო მკვეთრი იყო ნაბიჯები, არის ეხლა სრულიად სხვა ვითარება, როდესაც კოჰაბიტაცია საფრანგეთში ომის შემდეგ არ გაჩენილა. და ფრანგებს არ დაუწყიათ კოჰაბიტაცია იმ ფრანგებთან, რომლებიც ჰიტლერულ გერმანიასთან თანამშრომლობდნენ. არ მოსვლია დეგოლს თავში აზრად კოჰაბიტაცია მათთან, ვინც ფაშისტებთან თანამშრომლობდა. კოჰაბიტაცია გაჩნდა გაცილებით უფრო გვიან, როდესაც საფრანგეთი სრულიად სხვა განვითარების ეტაპზე გადავიდა. ანუ გამომდინარე იქიდან რაც ახლა ბრძანეთ, თქვენ არ გამოდგებით პოტენციურ მესამე ძალად, თქვენ ისედაც არ მოგეწონათ, როდესაც მესამე ძალად დაგასახელეს და მეორე ძალად ახმოვანიან ნაციონალები. ვიქნებით მესამე ძალა, მეორე თუ პირველი, ამას საბოლოო ჯამში გადაწყვეტს მომავალი არჩევნები, რომელსაც მე იმედი მაქვს, რომ მალე მივაღწევთ და ამ არჩევნების ჩატარება მართლაც იქნება თავისუფალ და რომელ არჩევნებს გულისხმობთ საპრეზიდენტო შემდეგ არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორც საპრეზიდენტო, ასევე საპარლამენტო, რომელიც ჩემის აზრით ძალიან მალე უნდა ჩატარდეს და არა 4 წლის შემდეგ, იმიტომ რომ პარლამენტი ნამდვილად არ ასახავს დღეს არც საქართველოს მოსახლეობის განწყობას და არც იმ რეალობას, რაც არის პოლიტიკურ სპექტრში. მესამე ძალა, რა თქმა უნდა, არ მომეწონა, იმიტომ რომ ეს იყო გარკვეულწილად აღიარება პრემიერ-მინისტრის მხრიდან იმისა, რომ არის მეორე ძალა და ეს მეორე ძალა არის ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა არ არის ის ძალა, რომელსაც აქვს უფლება საქართველოში მეორე პოლიტიკური ძალა ერქვას. ეს არის, ასე ვთქვათ, ელემენტარული ჭეშმარიტება, ამაზე ხალხმა თავისი პასუხი გასცა გასული წლის 1 ოქტომბერს და ხალხი ამ პასუხის რეალიზებას ეხლა ნამდვილად თუმცა თუ თუნდაც 20% ყავს მომხრეების ნაციონალურ მოძრაობას, რატომ არ უნდა ჩაითვალოს ის არც 20% აღარ ყავს. დღეს მე დარწმუნებული ვარ, რომ მას არც 20% არ ყავს. საუკეთესო შემთხვევაში მას შეიძლება ყავდეს 10% მომხრეების, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იცით რა, რამდენი პროცენტიც არ უნდა ყავდეს, პირველ რიგში უნდა დადგეს სამართლიანობის აღდგენის პროცესი. იმიტომ რომ უნდა გასამართლოს
გამართლდნენ ის ადამიანები, რომლებმაც ავნეს ქვეყანას, მათ შორის აგვისტოს ომთან დაკავშირებით ძალიან სერიოზულად უნდა იქნეს გამოძიებული პროცესი. მე სიმართლე გითხრათ, ახლა ძალიან მაინტერესებს, აქ არაფერი დასამალი არ არის. რა სიტყვის დღეს საქართველოს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი რუსთავი 2-ის ეთერში, ის ახლა პარალელურად საუბრობს. სხვათა შორის 2009 წელს, როდესაც პირველად დაიწყო ბრალდებები სააკაშვილის მხრიდან ჩემი მისამართით, მე ის გამოვიწვიე პოლიტიკურ დებატებში და განვაცხადე, რომ მე მზადა ვარ დავჯდე სააკაშვილთან პირდაპირ ეთერში და ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბროთ საზოგადოების წინაშე და საზოგადოება გაარკვევს, ვინ არის მართალი, ვინ ცრუობს, ვინ ატყუებს საზოგადოებას, ვინ ემსახურება საკუთარ ხალხს და ვინ ემსახურებოდა საკუთარ ხალხს და ვინ ემსახურება მხოლოდ საკუთარი და თავისი პარტიის ინტერესებს. მე დღესაც მზადა ვარ სააკაშვილთან პირდაპირი ეთერისათვის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ სიცრუეს მოისმენს დღეს საზოგადოება, მათ შორის ომის თემასთან დაკავშირებით და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. დიახ, უნდა გამოძიებული იქნას ომიც, გამოძიებული უნდა იქნას ყველა რეზონანსული საქმეებიც და საერთოდ დადგება საკითხი არა მეორე ძალობისა ნაციონალური მოძრაობის, არამედ საერთოდ დადგება საკითხი ნაციონალური მოძრაობის აკრძალვა არაკრძალვისა და დარწმუნებული ვარ, რომ ობიექტური გამოძიების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა როგორც პოლიტიკური პარტია უბრალოდ აკრძალული იქნება თავისუფალი და დემოკრატიული სასამართლოს მიერ. ტემპი არ გაკმაყოფილებთ გამოძიებების, რა ხდება თქვენი აზრით? ვერ გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ ნაწილობრივ შეიძლება იყოს საბოტაჟი, იმიტომ რომ იცით, ისევ ამ კლავ რაღაცა კოაბიტაციის პროცესიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი ის ადამიანი დარჩა თანამდებობებზე, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში, ასევე პროკურატურაში და სასამართლოებზე აღარაფერს ვლაპარაკობ, რომლებიც პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის დაკვეთებს ასრულებდნენ. 26 მაისის საქმის ერთ-ერთი მთავარი გამომძიებელი თუ ზედამხედველი პროკურორი არის ვინმე ცაცუა, რომელიც იყო ერთ-ერთი მთავარი ფიგურა 26 მაისის მონაწილეების დევნის პოლიტიკური შეკვეთების განხორციელებისა. როგორ შეიძლება ამ ადამიანმა ახლა ობიექტურად გამოიწვიოს? არ შეგეძლოთ მოგეთხოვათ პროკურორის შეცვლა? ჩვენ მივაწოდეთ ეს ინფორმაცია გენერალურ პროკურატურას და მე იმედი მაქვს, რომ პროკურორები მიიღებენ, ანუ მთავარი პროკურორი მიიღებს ამის თაობაზე შესაბამის გადაწყვეტილებას. რა ეტაპზეა ქალბატონი 26 მაისის გამოძიება? კარგა ხნის წინ მიეცით თქვენ ჩვენება? მართალი ბრძანდებით მე ახსნა განმარტება მივეცი დაახლოებით ალბათ თვენახევარი 2 თვის წინ, შემდეგ ვთქვათ მიუხედავად ჩვენი მოთხოვნისა, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცნობილი ადამიანები დაბარებულნი არ ყოფილან, თუმცა ბოლო დღეების განმავლობაში გახშირდა ამ ადამიანების დაბარება პროკურატურაში, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს. ყველა რა თქმა უნდა გამოცხადდა შესაბამისი მასალებით, დოკუმენტაციით და ინფორმაციით. საინტერესო იყო, რომ ბატონმა კბილაშვილმა დღეს გააკეთა განცხადება, რომ სავარაუდოდ 26 მაისის გამოძიება დასრულდება 26 მაისამდე. Ну, კარგია, ეხლა მაინც თუ დასრულდება, იმიტომ რომ 26 მაისის გამოძიება, რა თქმა უნდა, დააყენებს უმაღლესი თანამდებობის პირების პასუხისმგებლობის საკითხს. რაც შეეხება ომთან დაკავშირებულ გამოძიებას, თქვენ მზადყოფნას გამოხატავთ განსხვავებით პრეზიდენტ სააკაშვილისგან, როგორც თქვენ ამბობთ, რომ ითანამშრომლობთ გამოძიებასთან. გაქვთ რაიმე ისეთი ინფორმაციები, რაც არ იცის ჯერ საზოგადოებამ ომთან დაკავშირებით? ცხადია და ბუნებრივია ნაწილს ამ ინფორმაციისა, მე მიუხედავად იმისა, რომ 5 წელია ოპოზიციაში ვარ, დღესაც არ ვიტყვი ღია ეთერში, იმიტომ რომ არ დაზარალდეს სახელმწიფოებრივი ინტერესები, მაგრამ აუცილებლად ვეტყვი ამ ინფორმაციას გამოძიებას და იმ პირებს, ვინც კომპეტენტურნი იქნებიან გამოძიების ჩასატარებლად. რა თქმა უნდა, სააკაშვილს და მის გარემოცვას კატასტროფულად ეშინიათ, ესე ვთქვათ, პანიკურად ეშინიათ გამოძიების ჩატარებისა ომთან დაკავშირებით. საერთოდ ესე ვთქვათ, გაუგებარია რატომ ატყდა ეს აჟიოტაჟი ომის გამოძიებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შენ თუ მართალი ხარ და დარწმუნებული ხარ შენ სიმართლეში, პირიქით უნდა იყო დაინტერესებული, რომ რაც შეიძლება მეტი გამოძიება ჩატარდეს, რაც შეიძლება მეტი დასკვნა დაიდოს შენ სიმართლესთან დაკავშირებით. იცით რაშია საქმე? განსხვავებით სააკაშვილისაგან, მე რომ ვიცოდი, რომ მე და ჩემი პოლიტიკური ძალა, მე და ჩემი ოჯახის წევრები და ახლობლები, მე და ჩემი შვილი მართლები ვიყავით ყველა იმ ცრუ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელსაც სააკაშვილი და მისი მანქურთები და მისი მართული ტელევიზიები უკეთებდნენ ტირაჟირებას საზოგადოებაში. ეხებოდა ეს რუსულ ფულს, რუსულ კავშირებს, გრუს შემოყვანას, პოლიციელის მკვლელობას, მოლოტოვის კოქტეილს თუ ნებისმიერ სხვას. მე რომ დარწმუნებული ვარ და ვიცი, რომ ყველა ამ თემაში ცამდე მართალი ვართ, მეც, ჩემი ოჯახის წევრებიც და ჩემი თანამებრძოლებიც, სააკაშვილის პერიოდში შევიტანე სარჩელები სასამართლო
სასამართლოში 14 სარჩელი გვაქვს მე და ჩემს პოლიტიკურ ორგანიზაციას დემოკრატიულ მოძრაობას შეტანილი. სტრასბურგის სასამართლოშიც გავაგზავნე ეს მასალები და ეხლაც მიუმართე საქართველოს პროკურატურას ყველა ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით. მე არ მეშინია. მე მზადა ვარ ვითანამშრომლო, ჩემი თანამებრძოლები, ოჯახის წევრები ჩვენ ვითანამშრომლებთ გამოძიებასთან, იმიტომ რომ ობიექტური გამოძიება შედის ჩემს ინტერესში, ობიექტური გამოძიება საზოგადოებას დაანახებს 100%-ით რომ მე ვარ მართალი. მაგრამ სააკაშვილს ეშინია გამოძიების, იმიტომ რომ მან იცის რომ ობიექტური გამოძიება მას დაასამარებს როგორც პოლიტიკოს და როგორც პიროვნებას, იმიტომ რომ ის და მისი თანამებრძოლები თუ თანამოაზრეები თუ მოდით თანამზრახველები, ესე ვთქვათ, არ არიან მართლები და მათმა მოქმედებებმა დააზარალეს ქვეყანა. რა შეიძლება ქვეყანას მისცეს აგვისტოს ომის გამოძიებამ? საკმაოდ ფრთხილია ხელისუფლება განცხადებებში ამ გამოძიებასთან მიმართებაშიც. საერთოდ ხელისუფლება ძალიან ფრთხილია. იმაზე მეტად ფრთხილია, ვიდრე უნდა იყოს. მეტი გამბედაობა. მე მოვუწოდებ ხელისუფლებას, რომ იყოს მეტად გამბედავი, იმიტომ რომ ჩვენ ბატონებო, თქვენ აგირჩიეთ მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ. მივმართავ ქართულ ოცნებას. აგირჩიეთ, მოგეცით მანდატი და მოგეცით ის მანდატი, რომ ყოფილიყავით გამბედავი და გადამწყვეტი ნაბიჯები გადაგედგათ და არა ყოფილიყავით ფრთხილები და 900-ჯერ აგეზომათ, ვიდრე ერთხელ პასუხს გასცემდით რაიმეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნისათვის ობიექტური სურათის დადება, რა მოხდა აგვისტოში. ძალიან მნიშვნელოვანია და მე შემიძლია გითხრათ, სწორი პოლიტიკური გათვლების, სწორი პოლიტიკური ანალიზის და დიპლომატიური ნაბიჯების გადადგმის შემთხვევაში ჩვენ ამ ობიექტურმა გამოძიებამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ობიექტურმა გამოძიებამ დიდი ალბათობით შეიძლება მოგცეს შესაძლებლობა სრულიად სხვა ურთიერთობები დავიწყოთ აფხაზებთან და ოსებთან, ნდობაზე დამყარებული, იმიტომ რომ თუ ჩვენ აფხაზებს და ოსებს დავანახებთ იმას, რომ თუ რაიმე შეგვეშალა ჩვენ ამას არ უმალავთ და თუ ვინმემ რამე დააშავა, მას დავსჯით და ეს დასჯა იქნება სამაგალითო ნებისმიერი მომავალი პოლიტიკოსისათვის, რომ არ გაიმეოროს იგივე შეცდომები და მით უფრო დანაშაულებები, რაც არის ჩადენილი, ეს აღადგენს ჩატეხილ ხიდს, ამის საფუძველზე შესაძლებელი გახდება აფხაზებთან და ოსებთან ჩატეხილი ხიდის დაწყება. ამავდროულად ჩვენ ეს გამოძიება, რა თქმა უნდა, მოგცემს საშუალებას სხვა ტონით ველაპარაკოთ რუსეთსაც, არა კონფრონტაციული და აგრესიული, მაგრამ ძალიან სერიოზული ტონით, მათ შორის მოვითხოვოთ ის გამოძიებაც, ის, ესე ვთქვათ, პრეტენზიებიც წავაყენოთ, სამართლიანი პრეტენზიები, რაც ჩვენ შეიძლება გვქონდეს აგვისტოს ომთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ გამოძიების მასალები ქართულ მხარესთან დაკავშირებით იქნება ობიექტური, რუსული მხარეც წამოვა თანამშრომლობაზე, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია გავაკეთოთ. და მინდა ხაზი გაუსვა ერთ რამეს. მე ხა მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ხა ფაშისტურ გერმანიას ნამდვილად არ შევადარებ ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ. აი კითხვას დაგისვამთ ეკა და რიტორიკულიც არ არის, დარწმუნებული ვარ თქვენ ძალიან მარტივად ეს არ იქნება თქვენი ჟურნალისტური ობიექტურობის დარღვევა. გერმანია მოიგო თუ წააგო ნიურნბერგის პროცესით და იმით, რომ გერმანელები არ იღლებიან ბოდიშის მოხდით იმ დანაშაულისათვის, იმ ტკივილისათვის, იმ პლისათვის, რაც მათ მიაყენეს მეორე მსოფლიო ომის დროს მსოფლიოს. რა თქმა უნდა მოიგო. იმიტომ არის დღეს გერმანია ნომერ პირველი სახელმწიფო პრაქტიკულად ევროპაში. იმიტომ არის დღეს გერმანია პრაქტიკულად სუპერ სახელმწიფო. იმიტომ არის დღეს გერმანია ძალიან ძლიერი, რომ მან იპოვა თავის თავში ძალა, ეღიარებინა თავისი არა მარტო შეცდომები, არამედ დანაშაულებები და მათ შორის იმ ადამიანებმაც კი, რომლებიც თავად იყვნენ ფაშიზმის მსხვერპლნი, ან თავადაც ებრძოდნენ ფაშიზმს, იმიტომ რომ იყვნენ გერმანელები, თავის თავზე აიღეს გერმანიის მეორე ნაწილის დანაშაული. ამით გერმანია არ დაკნინებულა, ამით გერმანია მხოლოდ ამაღლდა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არავითარ შემთხვევაში მე არ ვადარებ საქართველოს არც ფაშისტურ გერმანიას და არც ნაცებს ფაშისტებს, რაღაცეები მსგავსება არის, მაგრამ ახლა პირდაპირ პარალელს ბუნებრივია მე არ ვავლებ, მაგრამ მონანიება აღიარება დანაშაულის, აღიარება შეცდომის არის ძალა, არის სიძლიერის ნიშანი და არა სისუსტის ნიშანი და არ შეიძლება სიმართლემ
ერი და ქვეყანა დააზარალოს. და ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთი კითხვა, რაც არის კიდეც ერთ-ერთი მთავარი კითხვა ჩვენს დიალოგში, გაქვთ თუ არა მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით? პირადად თქვენ იქნებით თუ არა საპრეზიდენტო კანდიდატი? პარტიას გადაწყვეტილება მიღებული აქვს, უბრალოდ განაცხადი პარტიის გადაწყვეტილებისა საპრეზიდენტო არჩევნების და საპრეზიდენტო კანდიდატის შესახებ გაკეთდება მას შემდეგ, რაც გამოცხადდება საპრეზიდენტო არჩევნები. ძალიან დიდი მადლობა. ნინო ბურჯანძე პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში მანანა კობახიძე ჩაგორთვება პარლამენტიდან. თავარ კითხვას მანანა კობახიძე უპასუხებს ქუთაისიდან. საღამოშტობისა ქალბატონო მანანა, ბოდიში რომ მოგიწიათ ლოდინი და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. სახალხო დამცველის ანგარიში სახალხო დამცველის ანგარიში მოისმინა დღეს პარლამენტმა, სადაც მთავარი აქცენტი იყო გაკეთებული ლაფანყურის ტრაგედიაზე. უჩანანუაშვილი ითხოვდა საგამოძიებო კომისიის შექმნას და აცხადებდა, რომ ასეთი კომისიის შექმნის შემთხვევაში მასთან თანამშრომლობის სურვილს გამოთქვამდა ჩეჩნური თემის არაერთი ლიდერი, უცხოეთში მცხოვრები ჩეჩნები, რომელთაც ჰქონდათ ამ სპეცოპერაციასთან კავშირი. თუმცა უარია საგამოძიებო კომისიის შექმნაზე. რატომ? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. დღეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო. უმრავლესობამ განიხილა სახალხო დამცველის ანგარიში 2012 წლის ადამიანის უფლებების მდგომარეობის შესახებ. ლაფანყურის ოპერაცია არ იყო, რა თქმა უნდა, ერთადერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ სახალხო დამცველთან და რომელზეც კითხვები გქონდა. მე არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა პირველ რიგში ციხეებში არსებულ სიტუაციას, ცხადია საუბარია 2012 წლის 1 ოქტომბრამდე არჩევნებამდე, წამების გახმაურებულ ფაქტებს, არაადამიანურ მოპყრობას, აქ არაერთი საქმე არის გაშუქებული ძალიან დეტალურად და იყო კითხვები, რა თქმა უნდა, ამ საქმეებთან დაკავშირებით, ანუ რა ეტაპზეა გამოძიება, არის თუ არა წამების მუხლით აღძრული საქმეები და არა იმდაგვარად, როგორც ეს ხდებოდა წინა ხელისუფლების პირობებში, როცა უბრალოდ თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებით სჯიდნენ ადამიანებს და წამების როგორც ფაქტის თქვათ მიჩქმალვა ხდებოდა. რა თქმა უნდა, დღეს სხვა რეალობაა. დღეს პროკურატურაც, შინაგან საქმეთა სამინისტროც არის ორიენტირებული, რომ ყველა ეს მძიმე დანაშაული, რა თქმა უნდა, თავად სასჯელ ახსრულების სამინისტრო პირველ რიგში არის ორიენტირებული, რომ ყველა ეს დანაშაული, რაც ხდებოდა ციხეებში, მთელი ამ წლების განმავლობაში, მაგრამ აქ რა თქმა უნდა 2012 წელზე იყო აქცენტი გაკეთებული, იყოს გამოძიებული და დღეს პრაქტიკულად იმედი იმისა, რომ ეს გამოძიება ლოგიკურ დასასრულამდე მივა ნამდვილად გვაქვს, განსხვავებით წინა წლებიდან. რაც შეეხება ლაფანყურს, ძალიან საინტერესო ფაქტებზე ისაუბრა სახალხო დამცველმა. მას ძალიან აქტიური, ასე ვთქვათ, კონტაქტები აქვს წლების განმავლობაში ჩეჩნურ დიასპორასთან, ლტოლვილებთან, ის პირადად მუშაობდა წლების განმავლობაში ამ ადამიანების უფლებების დარღვევებთან დაკავშირებით. გარკვეული ნდობა, რა თქმა უნდა, არსებობს და ჩამოყალიბებულია მათ შორის და როგორც ჩანს, დაღუპულების ოჯახის წევრებმა ახსნა განმარტებები მისცეს სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენლებს. ძალიან საინტერესო დოკუმენტები და ფაქტები აღმოჩნდა სახალხო დამცველის, ასე ვთქვათ, ხელში და შესაბამისად ეს აისახა ანგარიში, რა თქმა უნდა, არსებობენ კონფიდენციალური წყაროებიც. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც მე პირადად მოვისმინე, იყო ის, რომ სულ რაღაც ერთი თვით ადრე ამ ოპერაციამდე ერთ-ერთ პირს პირადად, ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ჰქონდა მიღებული იარაღის ტარების უფლება, რეგისტრირებული ჰქონდა იარაღი სწორედ ერთი თვით ადრე და ასევე მართვის მოწმობა. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, ყურადსაღები გარემოება, ანუ რა კავშირი აქვს აი ამ აღნიშნულ ფაქტს ტერაქტთან თუ რაც იყო უკაცრავად სპეცოპერაციასთან, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის გამოსაძიებელი და ამითი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს დაინტერესებული პირველ რიგში პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო. რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და მე გუშინაც წავიკითხე ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინტერვიუ, გამოძიება მიმდინარეობს ამ ფაქტთან დაკავშირებით, შესაბამისად
შედეგები დაიდება და ჩვენი მოქმედი კანონმდებლობით, როდესაც მიმდინარეობს გამოძიება შესაბამისი უწყებების მიერ, პარალელურ რეჟიმში უბრალოდ დაუშვებელია არ ხდება საგამოძიებო კომისიის ჩამოყალიბება პარლამენტში. ანუ უბრალოდ იმ ეტაპზე, როდესაც ჯერ გამოძიება არ დამთავრებულა, ჩვენ კანონიდან გამომდინარე მოკლებული ვართ შესაძლებლობას პარალელურ რეჟიმში შევქმნათ და ავამოქმედოთ კომისია. ამიტომ ჩვენ უნდა დაველოდოთ ამ გამოძიებას, ნამდვილად იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ყოველგვარი რაღაცა მიკერძოების გარეშე იქნება ეს გამოძიება ჩატარებული, იქნება ასე ვთქვათ საბოლოო შედეგამდე მისული შესაბამისი ასე ვთქვათ საგამოძიებო ქმედებები და რაც მოგცემს საშუალებას, რომ მივიღოთ პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც იმთავითვე გაჩნდა საზოგადოების წინაშე, თუ რა იყო მიზეზი ამ ფაქტის, რა უსწრებდა წინ, რა მოვლენები უსწრებდა, როგორ აღმოჩნდა ეს ადამიანები საქართველოს ტერიტორიაზე, შემდეგ როგორ მოხდა ასე ვთქვათ მათი სამწუხაროდ ლიკვიდაცია, ეს ტერმინი უნდა გამოვიყენო, იმიტომ რომ თვითონ ხელისუფლება ყოფილი სწორედ ასე აფასებდა ამ ფაქტს და სავარაუდოდ რა კავშირი შეიძლება არსებობდეს ყოფილ მაღალ ჩინოსნებს შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ თავდაცვის სამინისტროს, არ ვიცი, ყოფილ მაღალ ჩინოსნებსა და აი ამ მომხდარ ასე ვთქვათ ფაქტ შორის და ამ პირებს შორის რა ურთიერთობები იყო მანამდე. ანუ კითხვები ძალიან ბევრი აქვს საზოგადოებას, კითხვები გვაქვს ჩვენც, პირველ რიგში უმრავლესობას, ამიტომ დაინტერესებული ვართ, რა თქმა უნდა, ჩატარდეს ობიექტური, მიუკერძოებელი და ძალიან კვალიფიციური გამოძიება. ლაფანყური განსაკუთრებით აქტუალური გახდა გუში, როდესაც დათახლა ეს სახელით გავრცელდა სოციალურ ქსელში განცხადება, რომელიც ჯერჯერობით არ უარუყიათ, პირიქით ადვოკატმა დაადასტურა, რომ ეს განცხადება მას ეკუთვნის. ქალბატონმა ამ განცხადებიდან გამომდინარე დღის მანძილზე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თითქოს როლანდ ახალაიამ დატოვა უმცირესობის რიგები. დღეს კიდევ ერთხელ უმცირესობამ უარი გვითხრა, ყოფილიყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩაფრთოდნენ ქუთაისიდან. ეს კიდევ ერთხელ უბრალოდ ფაქტი რომ დავაფიქსირო. თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია როლანდ ახალაიას შესახებ, დატოვა თუ არა მან მართლაც ნაციონალური მოძრაობა? მე არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ არ მაქვს, მეც ეს გავიგე მედიის საშუალებით, მაგრამ არსებობს პროცედურა, თუ მას სურს ფრაქციის დატოვება ნაციონალური მოძრაობის, მან პირველ რიგში განცხადებით უნდა მიმართოს შესაბამისად ეს განცხადება უნდა გააკეთოს საპროცედურო კომიტეტის წინაშე, შემდეგ ეს შემოდის საკითხი პარლამენტის ბიუროზე, ჩვენ ხვალაც გვაქვს ბიურო, არ არის გამორიცხული, რომ ხვალ შემოვიდეს რაიმე განცხადება, თუმცა არც ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ მაქვს, იმიტომ რომ მსგავსი საკითხი უბრალოდ არ განხილულა პარლამენტში და ხა თუ თვითონ კულუარებში გააკეთა ამის შესახებ რაიმე განცხადება, ჩემთვის ეს უცნობია. რაც შეეხება ახლა ეს განცხადებას, სხვადასხვა შეფასებებია განცხადებასთან და იქ მოყვანილ ფაქტებთან დაკავშირებით, უბრალოდ მოსაზრებებთან და ვერსიებთან დაკავშირებით. გავრცელდა ერთ-ერთი ასეთი მოსაზრებაც ექსპერტ ხუხაშვილს ეკუთვნის, რომ ახალაიები იყვნენ რეჟიმის მსხვერპლი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახალაიები, რომლებსაც ეკავათ მაღალი თანამდებობები წინა ხელისუფლების დროს, შესაძლებელია რომ საზოგადოება მიიჩნიოს მხოლოდ რეჟიმის მსხვერპლად? მით უმეტეს, როდესაც ერთ-ერთი მათგანი დღეს არის ციხეში და მათ სახელს უკავშირდება მათთან ასოცირებული არაერთი დანაშაული. მე ამ შემთხვევაში ნამდვილად ვერ დავეთანხმები ბატონი გიას პოზიციას, იმიტომ რომ მე ვერ განვიხილავ ამ ადამიანებს როგორც რეჟიმის მსხვერპლებს, დამკვეთი, შემსრულებელი, ამსრულებელი, თანამონაწილე პრინციპში ეს არის დანაშაული, რა თქმა უნდა დამკვეთს უფრო მეტი სიმძიმე აქვს ამ დანაშაულში, მაგრამ რა თქმა უნდა გამოძიებამ უნდა გაარკვიოს, რას უკვეთავდნენ ახალაიებს და რას ასრულებდნენ ისინი. ანუ მე ვერ დავარღვევ ამ შემთხვევაში მაინც უდანაშაულობის პრეზუმპციას, იმიტომ რომ ჯერ განაჩენი არ არის გამოტანილი და მე ვერ გამოვიტან განაჩენს. სასამართლომ უნდა თქვას საბოლოო სიტყვა, რა დანაშაული მიუძღვით ამ ადამიანებს. არ არის გამორიცხული, რომ აბსოლუტურად კიდევ რაღაცა სხვა საქმეები გამოიკვეთოს, რომელიც არის დაკავშირებული ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, საქმიანობასთან, როდესაც ისინი თანამდებობაზე იყვნენ. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ ამ შემთხვევაში ახალაიები, მერაბიშვილი, ადეიშვილი, სააკაშვილი, არ ვიცი, ეს იყო ის ერთი გუნდი, რომელიც სამწუხაროდ ქმნიდა
იმ ძალიან მძიმე რეალობას, რაც იყო 9 წლის განმავლობაში ამ ქვეყანაში. გუნდურად დიახაც მოქმედებდნენ ისინი და გუნდურად ჩადიოდნენ სამწუხაროდ იმ დანაშაულებს და სწორედ მათ შექმნეს ეს მანკიერი სისტემა და ის რაც თუნდაც აი ამ ანგარიშია 800 გვერდზე წარმოჩენილი უშან ანუაშვილის მიერ და თუნდაც ის ციხის მოვლენები ის შემზარავი ფაქტები რომელსაც ნამდვილად ცივი გონებით ვერ წაიკითხავ აი ეს არის ზუსტად ის რეჟიმი რომელსაც ქმნიდნენ კონკრეტული ადამიანები იდეოლოგიურად თუ არ ვიცი კონკრეტული ქმედებებით ამიტომ მე ნამდვილად მსხვერპლის სახით მათ ვერ განვიხილავ თუმცა ალბათ გაუჩნდათ არ ვიცი ახალაიებს იმის განცდა რომ რატომ მხოლოდ და მხოლოდ ისინი მას თქვათ ციხის პირობებში ნუ დათა ახალაია ამ შემთხვევაში დებნაშია არ არის ციხეში მაგრამ ალბათ იგივე ბაჩო ახალაია რომელიც ძალიან ბევრ ინფორმაციას ფლობს რა თქმა უნდა იგივე შეიძლება ვანო მერაბიშვილზე ის არის ამ შემთხვევაში თქვათ ბრალდებული და მისი საქმე იხილება და სავარაუდოდ როგორ დადგება ეს განაჩენი არავინ იცის მაგრამ არის რეალური პასუხისმგებლობის წინაშე ამ დროს პარალელურ რეჟიმში ვანო მერაბიშვილი გვევლინება როგორც პოლიტიკური ლიდერი როგორც რაღაცა საპრეზიდენტო კანდიდატი არ ვიცი ვიცემერი თუ რაღაცა ასე ვთქვათ ესეთი პოლიტიკური მოთამაშე რომელსაც თითქოს არაფერი არ ეხება ალბათ ამ რეალობამ განაპირობა ის რომ დათა ახალაია მე არ ვიცი რამდენად ნამდვილად მისია თუ არა ეს განცხადება თუმცა ვარაუდი გვაქვს რომ მისი ადვოკატიც ადასტურებს ამას რომ ის არის ამის ავტორი თუ მართლა ის არის ავტორი სწორედ განაპირობა იმან ეს ყველაფერი რომ თუ ერთ გუნდად ისინი ჩადიოდნენ დანაშაულებს და დათა ახალაია რომელიც ქვეშევრდომი იყო ასე ვთქვათ ვანო მერაბიშვილის და იყო კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თავმჯდომარე რომელიც ფლობდა ყველა იმ ინფორმაციას რაც კი ხდებოდა ამ ქვეყანაში და ძალიან სერიოზული ალბათ არგუმენტები და ძალიან სერიოზული ფაქტები შეიძლება დადოს იგივე მერაბიშვილის წინააღმდეგ და ის არის ალბათ ძალიან სასურველი მოწმე ამ შემთხვევაში იმიტომ რომ მას თუ არა ვის აქვს ეს ინფორმაციები რა ხდებოდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში ხო ადამიანის უფლებების დარღვევის თვალსაზრისით ამიტომ მისი ნათქვამი რომ აი ყველაფერი არ არის ჩვენი ბრალი ჩემი ძმის და ან ჩემი ბრალი და ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ვანო მერაბიშვილს აბსოლუტურად ლოგიკურია ცხადია მაგრამ მეორეა რომ ამ განცხადებაზე დაყრდნობით ცხადია პროკურატურა დღეს გამოძიებას ვერ დაიწყებს იმიტომ რომ ყველაფერს თავისი პროცესუალური წესი აქვს ამ ჩვენებას უბრალოდ ამ განცხადებას უნდა მიეცეს ჩვენების სახე და როგორც დღეს ბატონმა არჩილ პილაშვილმა განაცხადა თუ ის დაბრუნდება ჩამოვა ან თუ მას დააკავებენ და მოხდება მის ეს თქვათ ჩამოყვანა საქართველოში და ის მისცემს ჩვენებას და შესაბამისად ეს იქნება მოწმის სტატუსით თუ ბრალდებული სტატუსით არ აქვს მნიშვნელობა ამ ჩვენებას უკვე ექნება მტკიცებულების სახე და პროცედურულად იქნება შესაძლებელი რომ მსვლელობა მიეცეს რა თქმა უნდა ამ განცხადებას და რა ბრალდებებსაც უყენებს ის ვანო მერაბიშვილს ასე ვთქვათ დაიწყოს გამოძიება ამ ყველაფერთან დაკავშირებით ხალბატონ მან ალბათ ალტრუისტი არ იქნება დათა ახალაია და თუ ის ნამდვილად ჩამოვა და მისცემს ჩვენებას პროკურატურას ეს აუცილებლად იქნება რაღაცის სანაცვლოდ რთული დასაჯერებელია რომ ეს მოხდეს უპირობოდ როგორ ფიქრობთ როგორ გადაწყვეტით აი თქვენზე რომ იყოს გადაწყვეტილება ღირს დათა ახალაიას ჩვენება იმათ რომ ახალაიებს შეუმსუბუქდეთ სასჯელი მოგაცავთ იცით რაშია საქმე ახლა სისხლის სამართლის პროცესი იცნობს ბრალდებისა და დაცვის მხარის თანამშრომლობას. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი ბრალდებული აღიარებს დანაშაულს, თუ ის თანამშრომლობს გამოძიებასთან, თუ გამოძიებას ხელს უწყობს უფრო მეტი დიდი მძიმე დანაშაულის გახსნაში. ამ შემთხვევაში თვითონ ჩვენი მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს გარკვეულ შემსუბუქებას, ეს შეიძლება გახდეს იგივე საპროცესო შეთანხმების საფუძველი, ანუ ჩვენი კანონმდებლობა და არა მხოლოდ ჩვენი ყველგან დემოკრატიულ ქვეყნებში ეს არის მიღებული და აღიარებული, როდესაც თუ კი ბრალდებული თანამშრომლობს გამოძიებასთან, იძლევა ჩვენებებს, უფრო მძიმე დანაშაულის გახსნაში ეხმარება პროკურორს, მაშინ რა თქმა უნდა გარკვეული შემსუბუქება მას ეკუთვნის კანონით. ეს არის დაწერილი კანონით და ასე ვთქვათ აღიარებული პრინციპიც. ამიტომ ამაში რაიმე განსაკუთრებულს მე ვერ ვხედავ, თუ მას სურს თანამშრომლობა, თუ მას სურს ჩვენებების მიცემა, გნებავთ ვანო მერაბიშვილის, გნებავთ მიხეილ სააკაშვილის, გნებავთ სხვების წინააღმდეგ, რა თქმა უნდა მას ეს უფლება აქვს და
ამის შესაძლებლობა მას უნდა მიეცეს. მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ ასეთი განვითარება მოვლენების შესაძლოა აძლევდეს მეტ შანსს ნაციონალურ მოძრაობას იმ თვალსაზრისით, რომ აი თუნდაც გავიხსენოთ გიგი უგულავამ დღეს თქვა ორკესტრირებულ ქმედებას აქვს ადგილი ახალაიასა და ქართულ ოცნებას შორისო. ხომ არ ფიქრობთ, რომ ასეთი შედეგით ნაციონალური მოძრაობა განთავისუფლდება ახალაიებისგან, რომლებიც არიან დანაშაულთან ასოცირებული და დიდი ხანია ვრცელდება ინფორმაციები, რომ მათ სურთ გაემიჯნონ ახალაიებს და მეორე მხრივ მოხდება განცხადებების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, რომ ახალაიები გაურიგდნენ ხელისუფლებას. რამდენად სასარგებლოა ეს თქვენთვის? ყველანაირ გარიგებას გამოვრიცხავ, მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ არავინ არაპირებს აპატიოს, ასე ვთქვათ, ყოფილ თანამდებობის პირებს ის დანაშაულები, რომელიც მათ ჩაიდინეს, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს კანონის დაცვით, უნდა მოხდეს მხოლოდ სასამართლოს გზით, უნდა მოხდეს რეალური ფაქტებისა და გარემოებების დადასტურებით და არა მხოლოდ შურისძიების გზნობით და რაღაცა ლინჩის წესით. იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა დემოკრატიული ქვეყნის აშენება, იგივე ახალაიებს, იგივე მერაბიშვილს, იგივე სააკაშვილს ცხადია და ყველას ეს იქნება ყოფილი თანამდებობის პირი თუ გნებავთ ნებისმიერი ადამიანი, ყველას უფლება აქვს ისარგებლოს სამართლიანი სასამართლოს უფლებით. ამიტომ ამ უფლებას ჩვენ ვერ წავართმევთ ვერავის და იგივე უფლება ბრალდებულის კიდევ მინდა ხაზი გაუსვა გამოძიებასთან ითანამშრომლოს თუ კი ის ფლობს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან, იმაზე უფრო მძიმე დანაშაულის გახსნაში დაეხმარება გამოძიებას, ვიდრე შეიძლება მას აქვს კონკრეტულად წაყენებული, ესეც ჩვენი კანონმდებლობით აღიარებული, ასე ვთქვათ, შესაძლებლობაა და უფლებაა. ვერც ამ უფლებას ვერ წავართმევთ, თუნდაც იგივე ახალაიებს, იმიტომ რომ ეს კანონით დაცული უფლებაა ბრალდებულის და აქედან გამომდინარე წინ ვერ გავუსწრებთ მოვლენებს, ეს არ არის ჩემი გადასაწყვეტი, ეს არ არის პარლამენტის გადასაწყვეტი, ეს არის გადასაწყვეტი იმ ადამიანების, ვისაც ბრალი აქვს წაყენებული, პროკურატურის, ვინც ამ დევნას ახორციელებს და რა თქმა უნდა შემდეგ სასამართლოსი, მაგრამ რაიმე პოლიტიკური შინაარსის გარიგებას მე ყველანაირად გამოვრიცხავ და ის არის აბსურდი, რაც ჩვენ მოვისმინეთ დღეს უგულავასგან, რა ორკესტრებზე გვესაუბრება, ჩემთვის გაუგებარია და ნამდვილად ასე ვთქვათ ალოგიკურია აი ის განმარტებები, რაც მან გააკეთა და ნუ როგორც ჩანს მათაც არ აწყობთ ცხადია ახალაიები როგორც ჩანს თავის გუნდში ჩამობძანდესო რაც უნდა ის თქვასო ნუ უკვე ის რომ სერიოზული დაპირისპირება მათ შორის იგრძნობა იმიტომ რომ ერთის მხრივ მერაბიშვილი პასუხობს აი ამ და აბსურდს ეძახის აი ამ განცხადებას იქიდან ახალაიეს პოზიციები აგერ ვნახეთ რაც არის შესაბამისად სერიოზული დაპირისპირება როგორც ჩანს ამ გუნდში არის ეს გუნდი ერთიანი და შეკრული იყო მაშინ როცა დანაშაულებს ჩადიოდნენ სამწუხაროდ გუნდურად ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. ეხლა როგორც ჩანს გაუჩნდათ სურვილი ალბათ ერთმანეთზე ჩვენებების მიცემისაც, გარკვეული ფაქტების გამომზიურებისაც, ალბათ ლოგიკურიც არის ეს ამბავი და ნახოთ, დაველოდოთ მოვლენებს. მე უბრალოდ არ მინდა წინასწარ თქვა რა და როგორ იქნება ხვალდაზე, მთავარია ის რომ ჩვენ პროკურატურამ, სასამართლომ გააკეთოს თავის საქმე, მოხდეს კანონის დაცვით, ნებისმიერი ქმედების გამოძიება, არავის მიმართ არ იყოს შურისძიება და არ იყოს ლინჩის წესით გასამართლება, რაც უბრალოდ დაუშვებელია ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნისთვის. და კიდევ ერთი ჩვენი საუბრის ბოლოს, როგორც მითხრეს ცოტა ხნის წინ პრეზიდენტმა სააკაშვილმა პირდაპირ ეთერში განაცხადა, რომ ის მზადაა ითანამშრომლოს გამოძიებასთან აგვისტოს ომთან დაკავშირებით, თუ კი შეიქმნება საპარლამენტო კომისია ასეთი გამოძიების მიზნით. რეალისტურად მიგაჩნიათ, რომ სწორედ ამ ფორმით იქნეს აგვისტოს ომის დანაშაულები გამოძიებული? აქ საუბარი იყო, როგორც განაცხადა იუსტიციის მინისტრმა და მთავარმა პროკურორმა, სისხლის სამართლის გამოძიებაზე, იმიტომ რომ დაწყებულია სისხლის სამართლის გამოძიება ჯერ კიდევ 2008 წელს საპარლამენტო კომისიამ მოგეხსენებათ ეს გამოძიება ჩაატარა და დაიდო დასკვნა, მაგრამ აქ არის საუბარი სისხლის სამართლის საქმის გამოძიებაზე, რომელსაც ჩვენ გვავალებს რომის სტატუტი, რომელსაც მიერთებულია საქართველოს სისხლის სამართლის საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სასამართლოს სტატუტი გვავალებს იმას, რომ თუ კი საომარი ქმედებები ხორციელდება ქვეყნის ტერიტორიაზე, რომელიც მიერთებულია ამ დოკუმენტს, უნდა ჩაატარდეს სამართლიანი და ობიექტური გამოძიება.
და სწორედ ამაზეა საუბარი და ამიტომ ხა ულტიმატუმის წამოყენება რომ აი თუ პარლამენტი გამოიძიებს მაშინ ვითანამშრომლებ და თუ პროკურატურა არა ეს ფიქრობ არასერიოზულია მით უმეტეს პრეზიდენტისგან თუ კი საჭირო გახდა ცხადია მოქმედი იქნება ყოფილი იქნება ვინც არ უნდა იყოს ადამიანი მოქალაქე კანონის წინაშე ვალდებულია რომ თუ რაიმე ინფორმაციას ფლობს ამა თუ იმ დანაშაულებრივ ფაქტთან დაკავშირებით მან მისცეს ჩვენება ეს არის ვთქვათ ნებისმიერი მოქალაქის და მათ შორის პრეზიდენტის ვალდებულება ამიტომ მე ვფიქრობ რომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება როდესაც პროკურატურა აცხადებს რომ შესაძლებელია საჭირო გახდეს პრეზიდენტის დაკითხვაც ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი მანანა კობახიძე გვერდებოდა პარლამენტიდან დღეს ამ მიდგემში მშვიდობებით ხვალამდე და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ